მოგესალმებით მეგობრებო, დღეს კომენტარებზე პასუხი მაქვს. ვცდილობ რომ არც ერთი კომენტარი უყურადღებოთ არ დავტოვო ხოლმე და ვცდილობ ყველას უპასუხო. თუ ფიზიკურად ვერ შეძელი მომიტევეთ, აი ეხა ჩამოყევი და ნახავთ რომ ვეცდები რომ არც ერთი არ გამოვტოვო ყველას უპასუხებ. სამ გავძლებ და გავკაჩა უპასუხებ ყველას მოკლედ. პირველი კომენტარი უნდა გავაკეთო იმაზე. კითხვა კი არისო, უფრო სწორად უკმაყოფილება იყო ერთი ესეთი რომ რაღაცა წამალზე იყო რომელიც ყველას არ მუშაობსო. მართალია ეგ რომ ანუ ყველა წამალი ყველა ადამიანზე არ მუშაობს. მეტიც არ არსებობს წამალი რომელსაც აქვს 100%-იანი ეფექტურობა. არ არსებობს ესეთი. არსებობს წამალი რომელსაც აქვს მაღალი ეფექტურობა, მაგრამ არ არსებობს რომელსაც აქვს 100%. მეტიც, მაგალითად, როცა პარაცეტამოლს სვავთ ან იბუპროფენს სვავთ, რომელიც ძალიან გავრცელებული, ანუ თითქმის არ არსებობს ადამიანი რომელსაც არ დაულევი ან ასპირინი ან იბუპროფენი ან პარაცეტამოლი, ხო? მაგალითად, პარაცეტამოლის და იბუპროფენის ეფექტურობა ქრონიკული ტკივილის დროს არის 50%-იანი. ანუ ეს ნიშნავს, რომ ადამიანის ნახევარს არ შველის, მაგრამ ნახევარს ხო შველის. ეგ არის, ანუ რეალურად მე ხა მაგალითად მეორე მხარე ავიღოთ. ავიღოთ წამლები, სიმსივნის საწინააღმდეგო წამლები, რომელსაც ქონდას თქვათ 10%-იანი ეფექტურობა. არ ღირს მათი მიღება? ანუ ადამიანი რომელიც კვდება, ისაც იცის რომ კვდება და არაფერი არ შველის და რომ იღოს 10%-იანი ეფექტურობის მქონე წამალი, არ ღირს? ანუ 100 ადამიანიდან 10 რო გადარჩეს, არ ღირს? ანუ ძალიან მნიშვნელოვანია ის, როცა წამლებზე საუბრობთ, ანუ გაცნობიერებული კონდეს, რომ რა თქმა უნდა, ყველა წამალი 100%-იანი ეფექტურობით არ იქნება. უბრალოდ აქ პრობლემა ყველაზე ხშირად ის უნდა განსაზღვროთ ჩვენ, რომ ამ წამას არ მქონდეს უფრო მეტი ზიანი, ვიდრე სარგებელი. ეს არის მთავარი ამოცანა, როცა წამებზე საუბრობთ. თორე, რა თქმა უნდა, არ იქნება ისეთი წამალი, რომელსაც 100%-იანი ეფექტურობა ექნება. არ იქნება, პირობას გაძლევთ. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ წამლები კარგი არ არის, როცა საჭიროა. როცა საჭიროა, წამლები უნდა მივიღოთ. როცა არაა საჭირო, ზედმეტად არ უნდა მივიღოთ, იმიტომ რომ ის პოტენციური რისკი, რომელიც აქ წამას არ გადაწყვეტს, ის პოტენციური სარგებელი რაც შეიძლება მოიტანოს. მთელი ხელოვნებაც მედიცინას ამაზე აგებული, რომ იმდენად ზუსტად უნდა დაისვას ყოველთვის დიაგნოზი, რომ პოტენციური სარგებელი, რომელიც თუ წამალი დაინიშნება, წამალი მოიტანს, იყოს მეტი ვიდრე პოტენციური რისკი. ეხლა დავიწყოთ მოდი კომენტარებზე პასუხი. პირველი შეკითხვა არის, რომ ან თავში მაქვს შიშინი, ყურების შულზე საუბარ და ღამე შემძულ და უკვე კი ბატონო, ან მაგაზე მთელი ვიდეო მაქვს ზუსტად და როგორ ნაუშავთ მაგაზეს, აი მთელი ვიდეო მაქვს და მოусმინეთ მაგას. უბრალოდ ის არის, რომ პირველ რიგში უნდა განსაცხროთ, რის გამოა ყურებში შვილი. შეიძლება იყოს ასაკობრივი, შეიძლება იყოს ხმაურთან დაკავშირებული, თქვა დიდხმაურთან გიწევდათ მოსმენა, შეიძლება იყოს თავბრუსხოვასთან ასოცირებული, მაგალითად მენიერის დაავადება. უნდა განსაზღვროთ რომელია და იმის მიხედვით ვიდეოში მაქვს განხილული ყველა ვარიანტი და კურნალების მეთოდებიც. ქერტლთან დაკავშირებითაა შემდეგი კითხვა. რა არის ქერტლი? როგორ ვებრძოლოთ? ქერტლი არის კანის უჯრედების ხშირი ცვლა. ანუ ძირითადად ასოცირებულია სიმშრალესთან და მშრალკანთან და ეს უჯრედები ისე წკდება ნორმაში. კანის უჯრედები და ამ შემთხვევაში უბრალოდ ჩკარჩკარა იწვება, ანუ ჩკარჩკარა იბადება ახალი უჯრედები, კვდება ახალი უჯრედები და გვცივა როგორც ქერტლი, ეს მკვდარი უჯრედები. ეგ არის ქერტლი. ეხლა სხვადასხვა მიზეზები შეიძლება ქონდეს, შეიძლება იყოს სებორეული დერმატიტის გამო, შეიძლება იყოს ალერგიის გამო, შეიძლება იყოს ეკზემის გამო, შეიძლება იყოს უბრალოდ მშრალი კანის გამო, ანუ სხვადასხვა მიზეზები შეიძლება იყოს, შესაბამისად კურნალობა სხვადასხვა აქიკიდან გამომდინარე რაც შეიძლება იყოს, მაგრამ ყველაზე მარტივი პრინციპი, ამაზე ვრცელ ვიდეოსაც გავაკეთებ, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი თემა. ყველაზე მარტივი პრინციპი არის, რომ ერთი მაგალითად აი Head and Shoulders-ი რო შეიცავს თუთიას, ბევრ ადამიანზე ეფექტურად მოქმედებს ცინკს შეიცავს. და ასევე არის კიდე კეტოკონაზოლს რო შეიცავს ეგეთი შამპუნები. კეტოკონაზოლის შემცველი შამპუნები ნიზორალია მე მგონი. კიდე არის ბევრია ძალიან. მაგრამ ეგენი შეიცავენ და ეგენც ბევრ შემთხვევაში არის ეფექტური, იმიტომ რომ მალასიჟია ქვია, როგორც მახსოვს, რომელიც სოკოა, რომელიც იწვევს ამ ქერტოს. ხო, ანუ ანთება იწვევს სოკოს გამოწვეული, ანთება იწვევს ქერტოს. შესაბამისად, სოკოს საწინააღმდეგო შამპუნები, ანუ სოკოს საწინააღმდეგო პრეპარატის შემცველი შამპუნები ბევრ შემთხვევაში არის ეფექტური. ხო,
მადლობა მოგიხდით ყველას, გადაგიხდით ვინც თალის მაგალითად, ვის სახელიც ჩანს ყველას, ვცდილობ რომ მადლობა პირადად გადაგიხადოთ, დადებით კომენტარებს წერთ. შემდეგი არის 74 წლის ვარო და გავალობის დროს რა გამაკეთო, ერთი თვე დავლიე სენადე და არ მიშვენო. ხო, გავალობაზე მთელი ვიდეო მაქვს შეკრულობაზე. ხო, ამ ვიდეოს დაგილინკავთ და უყურეთ აუცილებლად სრული ვიდეოა მოკლედ. და ზოგადი პრინციპი ის არის, რომ ანუ ყובה მე თქვენი კონკრეტული შემთხვევა არ ვიცი რა თქმა უნდა, ვინ 75 წლის ბრძანებით არ თუ რამე თანხლები დაავადება, არ თუ რამე თანხლები პრობლემა რამ გამოიწვია, დიაბეტი ხომ არ არის და ასე შემდეგ. სხვადასხვა მიზეზები შეიძლება იყოს. მაგრამ ზოგადი პრინციპი რა არის? ზოგადი პრინციპი არის ბევრი ხილი და ბოსტნეული, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე მაგალითად ლაქტულოზა არის ხოლმე, როცა თქვენ არაფერი არ შველის, ლაქტულოზა საკმაოდ ეფექტურია ამ დროს. საკმაოდ ეფექტურია სილიუმი ასევე. ხო, ოღონდ რა თქმა უნდა მე დანიშნულების მოცემა არ შემიძლია, ანუ ეს არის მხოლოდ საგანმანათლებლო ვიდეოები, ამიტომ, მაგრამ როცა ვამბობ, რომ ეს არის მკურნალობა, ეს გამოიყენება შემთხვევების ძალიან მაღალ პროცენტში, ეს იმას ნიშნავს. ეს იმას ნიშნავს, რომ გაიდლაინებით ესეა მოცემული. რა თქმა უნდა, ეს არ ნიშნავს იმას, რომ მე კონკრეტულ შემთხვევებში კონკრეტულად ადამიანს პირადად შემიძლია რამე ურჩიო, იმიტომ რომ ჯერ ეს ერთი ამის უფლება არ მაქვს და მეორე ეს ერთი კიდე ძალიან ბევრი რამე გასწავლისწინებს, როცა კონკრეტულ ადამიანს ეხება საქმე. მე შემიძლია მოგაწოდოთ ხოლმე ინფორმაცია, უმრავლეს შემთხვევაში რა ხდება, უმეტეს შემთხვევაში როგორია საქმე. ხო, სრულ ვიდეოსაც დაგილინკავთ აუცილებლად. შემდეგი ჰომოცისტეინის განსაზღვრა ტვინში რამე კვლევით თუ ხდებაო? ხო, აი ძალიან საინტერესო კითხვაა, მადლობა ამ კითხვისთვის. ჰომოცისტეინი რა არის? აზიანებს ტვინს. ჰომოცისტეინი აზიანებს ნერვებს და ჰომოცისტეინის განსაზღვრა ტვინში არ ხდება. მოკლედ, ჰომოცისტეინის განსაზღვრა პირდაპირ არ ხდება ტვინში. თვითონ ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ იგივე ინსულტების რისკი იზრდება, როცა ჰომოცისტეინი მომატებულია. მაგრამ სისხლში ხდება, ანუ სისხლში შესაძლებელია ჰომოცისტეინის განსაზღვრა. შესაბამისად, ძალიან კაი კითხვაა და ბევრი აი ნეიროდეგენერაციული დაავადებების რისკი მომატებულია, როცა ჰომოცისტეინი მაღალია, მაგალითად ალცჰეიმერი, ეს სკლეროზის მაგალითად. ასე რომ ძალიან მნიშვნელოვანია ეგ. და იგივე თქვით, რომ თქვა ბეჯგუფის ვიტამინები ჰომოცისტეინის დონეზე, ჰომოცისტეინი მარტოა თქო საწამლავია ტვინისთვის და ამ ჰომოცისტეინის დონეს ამცირებენ. ძალიან მნიშვნელოვანია. შემდეგი თაფლზე, მადლობა მომეწონა ინფორმაცია, სულ გვაძალებენ ბავშვობაში მის გამოყენებას. ხო, და ვერ მივაჩვიო. კი ბატონო, კი ეგრეა, რომ ანუ რაღაცა სარგებლობელი რა თქმა უნდა, აი ზუსტად ვიდეოში ვისაუბრე, რომ არის ხო ხველების დროს მაგალითად, მაგრამ ხა ის, რომ ანუ შაქარია ცარიელი და დაამატო შაქარი, თუ ისედაც ადამიანი ჭამს იმ შაქრებს, არ არის ეგ კარგი. მაგრამ თუ რა თქმა უნდა ვთქვათ, ჩვეულებრივ შაქარს ჩაანაცვლებს თაფლით, ეს ცუდი არ არის, იმიტომ რომ მაგრამ თუ ზევიდან დაამატებ, ეგ უკვე არაა კაი. შემდეგი ყოველ დღე მაქვს ტკივილები, ჭვალები. თითქმის ყოველ დღე მაქვს ტკივილები, ჭვალები, ერთ წუთს გრძელდება ხან უფრო ცოტა ხნით, ზუსტად კუზის ძირიდან აყოლებული კისრამდე მტკივა. მიშაშდება თითქოს ძაღვი გაიჭიმა, გაუსადლისი ტკივილებია, წლებია გრძელდება, გადავიღე გულზეც მხარზეც, არაფერი არ შეიძლება იყოს. ხო, აი ეგ არის, შეიძლება იყოს ოსტეოქონდროზი, შეიძლება იყოს მალთაშორისი დისკის თიაქარი, შესაბამისად, ანუ ხერხემალზე უნდა გადაიღოთ ყველა შემთხვევაში, რა ხდება, ეგ არის მნიშვნელოვანი. ხო, და ნუ მითუმეტეს ესეთი ძლიერი შეტევები თუ გაქვთ, მაშინ აუცილებელია, რომ ხერხემალზე გადაიღოთ. თუ ჯერ რენტგენი, თუ რენტგენზე არ გამოჩნდა, შემდეგ უკვე MRI. ხო, თქვენ გაიხარეთ, როგორი დახვეწილი და განათლებული ხართ, მადლობა ძალიან დიდი. ვეგა იყო ეს, ციალასაც მადლობა. ხო, ტვინს როგორ მიმხედოთ? ეს კითხვა
ძალიან კაი კითხვა სხვა შორის ტვინს როგორ მიხედოთ და ეს ტვინს მკვებავებზე იყო. Tu ar ჩავთვლით იქ ვიდეოში რაზეც ვისაუბრე, დამატებით რისი გაკეთება შეიძლება ადამიანმა ბევრი იკითხოს, ძალიან მნიშვნელოვანია ანუ ტვინს ავარჯიშებს. Იგივე ჭადრაკის თამაში, ანუ აზროვნებას რაც რისკ დროსაც გიწევთ აზროვნება, ყველაფერი ეხმარება ტვინს, ყველაფერი ეხმარება ნეიროგენეს, ტვინში ახალი ნეირონული კავშირების წარმოქმნას. Ანუ თავარია რომ ტვინი ამუშაო რა ადამიანმა, დაატვირთო ტვინი, ეგ ეხმარება ძალიან ტვინს, ეხმარება ძალიან ფიზიკური აქტივობა. Ფიზიკური აქტივობა დღეში მინიმუმ 40 წუთი. ძალიან მნიშვნელოვანია ეგეც. Და წონაში კლება. აი სამი რამე შეგიძლიათ გააკეთოთ. ერთი არის რომ მაქსიმალურად ამუშაო ტვინი, ანუ წაიკითხო ბევრი, დაიმახსოვრო რომ ბევრი, ითამაშო ჭადრაკი, ან აზროვნება რა საჭიროდება ესეთი რაღაცეები. ივარჯიშო დღეში მინიმუმ 40 წუთი და წონაში დაიკლო თუ ჭარბი წონა. ან წონაში კლებას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. მე არ ვამბობ, არ მიიღოთ ხოლმე ისე რომ რაღაცა ვიზუალურად საერთოდ არ აქვს ჩემს მნიშვნელობა. ანუ მე მაგალითად მომწონებია ისეთი ადამიანზე, ისეთი ადამიანს ოღონდ წონა მეტყველებს ხოლმე ადამიანის თვით ნების ყოფაზე და თვით დისციპლინაზე და ცხოვრების სტილზე. ამიტომ წონაში ჯობია დაიკლოთ თქვენივე ჯანმრთელობისთვის. ძალიან მნიშვნელოვანი. არასხვისთვის, არამედ თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი. ამ ფიზიკურად რო არ ჩავთვალოთ იმას, რომ ვიზუალურად ესეა თუ ისეა, ეს ხო გემოვნების ამბავი, ანუ ფიზიკურობას არ შევეხოთ, სუფთად ადამიანური კუთხით და ჯანმრთელობის კუთხით წონაში კლება არ მნიშვნელოვანი. მე მაქვს ერთ-ერთი უბრალოდ ერთი მნიშვნელოვანი თხოვნა მაქვს, რომ კომენტარებს როცა დაწერთ, ძალიან გთხოვთ, ესეც რო ქართულად დაწერთ, უბრალოდ ძალიან მიჭირს ინგლისური შრიფტით კითხვა. ამიტომ ან თქვენთვისაც მარტივი იქნება, ჩემთვისაც. მე მაქვს რამდენიმე წელია შემაწუხებელი არისო, თითქოს თავი გიყუნებს ხო თუ გიგუნებს ხო, ექიმმა მითხრა ალერგიის ფონზე დაგემართო. ანუ ყურებში შუილზე საუბარი, დაახლოებით 10 წელია ალერგია მაქვს. კი, ცხვირი, აი ზუსტად ეგ არის. თქვენ რასაც ამბობთ, ცხვირის გაჭედვა, სინუსიტი და ევსტახის მილი არის, პატარა მილი, რომელიც ცხვირსა და ყურს შორის არის, აკავშირებს. ეგ თუ დიდხანს დახშულია და მან თუ ანთება, ეგ ანთება შეიძლება გავრცელდეს ყურზეც და დახშობაც იწვევს ყურის შუილებს. შესაბამისად ეგ არის. მკურნალობა ყველაზე კარგია, რომ ალერგიას უმკურნალოს. ან როცა აი მაგედან გამომდინარეა, რომ ცხვირის ყურში, სინუსებში არის პრობლემა და ანთება და მაგის გამო აქ ადამიანს შუილი ყურებში, ყველაზე კარგი მკურნალობა არის, რომ უმკურნალოთ თქვენს ალერგიას და აი ყურების და სინუსიტს, თუ სინუსიტიც არის, და ცხვირის შეგუბებას. ძალიან მნიშვნელოვანია, აი გამორეცხვები მაგალითად საკმაოდ ეფექტურია, გამორეცხვები. კიდე არის ბევრი სინუსიზე ცალკეც გავაკეთებ, მნიშვნელოვანია ძალიან, მაგრამ ანუ სინუსიც უნდა უმკურნალოთ. ანტიალერგიული წამლები თუ მნიშვნელოვანი ალერგია, ალერგიული რინიტი თუ გაქვთ, და ეგ იწვევს სინამდვილეში, ეგ იწვევს კი თქვენ შემთხვევაში და სრულიად შესაძლებელია გასაგებია. ამიტომ ალერგიის მკურნალობა ამ შემთხვევაში, ყურის მკურნალობა, სხვას ყურს ცალკე ვერ გავკეთებთ, ისეც მნიშვნელოვანს, გარდა იმისა რაც ვიდეოში მაქვს, რაც ვიდეოში ალბათ მოისმინეთ. დღეს შემოგიერთდით, მოიხიბლა თქვენი დამარჯერებელი საუბრი. მადლობა დიდი, მადლობა ამისთვის და წინა განაცემისთვის ვიპოვე ხო? ან ჩემს სახელს და გვარს დააჭირეთ და ყველა ვიდეოს ნახავთ რაც გენდომება. ძალიან დიდი მადლობა, მოკლედ ესეთ დაბადებითი სიტყვები ან ჩემზე მოქმედებს ხოლმე მოტივაციურად ძალიან და ეგ ძალიან კარგია, მადლობა. ხო, თუმცა აი გარი ფიქრობთ რომ ამას იმის ვაკეთებ რომ ვიღაცამ დადებითი კომენტარები და არა, იმიტომ რომ 6 წელია მე არ ხსვაკეთებ და კაციშვილი არ მიყურებდა და მაინც ვიდექი და ვაკეთებდი. ასე რომ არ არის ეგ მაგაზე რომ ვიღაცის ტაშისთვის ვაკეთებ, არ ვაკეთებ ამისთვის, უბრალოდ მიყვარს რასაც ვაკეთებ, დიდი ხანია ვაკეთებ და მომწონს. შემდეგი არის გავიკეთე ოპერაცია მარჯვენა მხრის სახსარზე, ხელის მოძრაობას მიჭერდა და ისევ იმავე ადგილას გამიჭდა. ლიპომაზეა საუბარი, ცხიმგროვაზე. კი, ზოგადად ცხიმგროვის
ცხიმ გროვას როცა ამოიღებენ იშვიათია რომ ახალი გაშეს. ოღონდ თქვენ რასაც ამბობთ, აი მაგ ადგილას როცა არის, ან სახსართან როცა არის ახლოს და როცა ეს ადგილას არის, ხშირად ვერ ხერხდება ხოლმე სრულად ამოღება, ამიტომ რომ მე ისე ვიზრდება, შესაძლებელია. სხვა სხვა მეთოდები არსებობს, ანუ ოპერაციაც შეგვიძლია გაიკეთოთ და ამ ეტაპზე სრულად რომ ამოიკვეთოს თავისი სრულად კაფსულით, ასევე ლიპოსაქციაც გამოიყენება ხოლმე ამ დროს, ასევე დაშლაც გამოიყენება, ინექციებიც შესაძლებელია. ასე რომ არსებობს მოსცილების მეთოდები, დიდად არ ინერვიულოთ, იმიტომ რომ უმეტესად კი არა, ანუ ეგ არ არის ავთვისებიანი და კეთილთვისებიანია, ასე რომ საშიში არ არის. მითუმეტეს თუ კი ანუ ვინერ ოპერაცია გაკეთებული გაქვს, ესე იგი შეფასდა რომ ლიპომაა და სხვა არაფერია, მითუმეტეს შესაბამისად არ არის საშიში, უბრალოდ გაიკეთეთ კიდე ოპერაცია ან ლიპოსაქცია ან დაშლა ინექციით, შესაძლებელია სამივე მეთოდი. ეხა გინკო ბილობა არის უარგი პლაცებო, არავისაც არ შველი. აი ამაზე მქონდა საუბარი ესეთ კომენტარებზე, კიდე იყო რაღაცეები და ასეთებზე მქონდა დასაწყისი საუბარი ზუსტად, რომ ანუ თქვენ ხომ შეგიძლიათ რომ თქვენი სახელით ისაუბროთ და კიდე შეგიძლიათ რამდენ ადამიანს იცნოთ, ვინც გინკო ბილობა მიიღო, თქვა 100 თუ 200, ხო? და მაგათი, მაგრამ შეიძლება იყოს კიდე დანარჩენი 30 მილიონი ადამიანი, ვინც გინკო ბილობა მიიღო და უშველა რაღაცაში, ასე რომ თქვენ შეგიძლიათ თქვენი სახელით ისაუბროთ. ამიტომ მედიცინა, ეს არის მედიცინის ძალა, რომ მან ტარდება მეტაანალიზები, უდიდესი კვლევები ტარდება. მერე კვლევების კიდე შეჯამება ხდება და ამიტომ იკრიბება ჯამში მერე 100,000 ადამიანის შედეგები და მე ვამბობთ ჩვენ რომ ამ 100,000 ადამიანიდან რამდენს უშველა? ანუ 100,000 ი ადამიანიდან მაგალითად მიიღო ნახევარმა პლაცებო, ნახევარმა მიიღო გინკო ბილობა და რამდენს უშველა? როგორ იყო განსხვავება პლაცებოსა და გინკო ბილობას შორის? და არის ახლა გინკო ბილობას აქვს რაღაცეებზე კვლევები, რომელშიც პლაცებოს ჯობია. ასე რომ როგორ უნდა ვთქვათ, რომ მაგალითად პლაცებოსგან არაფრით განსხვავდება, ხო? არ არის ესე. ის რომ ან თქვენ არ გიშველათ, ან კიდე თქვენს ნაცნობებს არ უშველა, არ ნიშნავს რომ არავის არ უშველა. ხო, ასე რომ გააჩნია. მაგიტომ ამბობ, რომ მეც ვთქვი, რომ შედარებით სუსტია, კი ბატონო, მაგრამ არის ვიღაცა უშველი. ახ გინკო ბილობა მაგალითად არის დადასტურებული მეტაანალიზებით, რომ სისხლის მიმოქცევა საუმჯობესებს, მათ შორის თავის ტვინში საუმჯობესებს, ხო? ან რანერთმო თქვათ, რომ არ არის კარგი, ხო? არის, მაგრამ არ არის ძალიან ეფექტური. კი ბატონო, მაგაში გეთანხმებით, მაგრამ ან აი ესეთი აგდებული საუბარი, რომ ანუ ეს პლაცებოა, ის პლაცებოა, ან გაჩნია რა დროს? გაჩნია რა დროს და რა შემთხვევაში, ხო? ანუ ეგრე, აი თაფლზე მქონდა, ხო? ანუ თაფლი დიდწილად პლაცებოა ბევრ შემთხვევაში. მაგრამ ხელისთვის კარგია. ანუ ხელისთვის, ხელის უმეტეს მედიკამენტზე უკეთესია. ასე რომ, რა ვიცი, გაჩნია შემთხვევას, გაჩნია სიტუაციას, ბევრ რაღაცას გაჩნია. თავის კანკას რა ეშველებაო? ესეთი კითხვა. ეს შეიძლება იყოს ესენციური ტრემორი. აქვს კიდე მნიშვნელობა ასაკს, რა ასაკის არის, შეიძლება იყოს პარკინსონი ადამიანი, რა ასაკის არის, შეიძლება მაგალითად ხა ესენციური ტრემორი არ არის რამე ისეთი საშეში, პარკინსონი უფრო ძიმე დაავადება, შეიძლება უბრალოდ ნერვიულობაზე იყოს, ესეც შეიძლება თუ ხანდახან აქვს ადამიანს, სტრესზე იყოს, შეიძლება კოფეინმა გამოიწვიოს, ანუ რა დიდი თემაა ეს, მაგრამ ახლა ესენციური ტრემორის დროს მაგალითად ბეტა ბლოკერებს იყენებენ ხოლმე და ბევრ შემთხვევაში არის ეფექტური და უმეტესად ეს ესენციური ტრემორია ხოლმე, რასაც თქვენ ამბობთ. ანუ ძალიან დიდი მნიშვნელობა კონტექსტს, ამიტომ თუ კი აი ესეთ სიტუაციას აღწერთ ხოლმე, ჯობია რომ ან დეტალურად აღწეროთ, ან კიდე ის რომ ან ჩემთვის ძალიან ცოტა ინფორმაციაა, რომ ან თავის კანკალს რა ეშველა, ან თავის კანკალს ისეთი სუბიექტური ცნება, ანუ თქვენ გაგვჩეგნება ვთქვა თუ გარემო მყოფი ცხედავს თავის კანკალს,
როგორ ამდენადაა გამოხატული მოძრაობას ისას გრძნობთ ამას თუ როცა გაჩერებული ხართ მაშინ გრძნობთ სულ არის თუ კონკრეტულ მომენტებშია სტრესის მომენტშია თუ მუდმივად არის ანუ აი თუ კი ვთქვათ ესეთ სპეციფიურ რაღაცას შემეკითხებით ხოლმე მაშინ ჯობია რომ დეტალურად აღმიგწეროთ რაც ისიც ყველაფერი რომ უფრო ნათელი წარმოდგენა შემექმნას იმაზე რასაც კითხულობთ ხო და შემდეგი კითხვა იყო მადლობა მოკლედ Antonin Obolatze, albat. Antonina Obolatze, ხო. Madloba, დიდი მადლობა, რაც შეხება კითხვას. Ისე როგორ უშველოთ, რაზე კითხულობთ მაგას, ეგ რომ მითხრათ, იმიტომ რომ თუ ყურებს ბიშვილზე საუბარი, მაშინ ზუსტად ან მთელი ვიდეო მაგაზე მქონდა და თუ სხვა სხვა რამის მეკითხებით, მაშინ ანუ ის მითხარით, რაზე მეკითხებით და ვეცდები რომ გავცე პასუხი. Დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, არ ვიცი სახელი არ ჩანს მეორე შემთხვევაშიც. ქრონიკული სინუსიტი. შემდეგი კითხვა არის, აი ცხვირის დანამატი წეღების ანთებაროა. კი ბატონო, არის ხანგრძლივი რემისიას როგორ მივახწიოთო? ანუ სრულად რო არის კურნება იცის ადამიანმა და ვინაიდან ქრონიკულია და როგორ ვქნათ ისე რომ ნაკლებად შემაწუხებელი იყოს, ამაზე გავაკეთებ ცალკე ვიდეოს, იმიტომ რომ არის რაღაც რაღაც ტექნიკები, რითიც შედარებით ხშირი რემისია მიიღწევა და ხანგრძლივი შესაბამისად. კაი თემაა და მადლობა. შემდეგი გინკო ბილობას ყიდვას ვაპირებდი ომეგა-3. ხო, ომეგა-3 ზოგადად ჯობია ჯამში, აი როგორც ტვინის მკვებავს, რასაც ეძახიან და ნოოტროპულ საშუალებას როგორც ეძახიან. კი ბატონო, ჯობია, უფრო ძლიერია ომეგა-3. ნატალიასაც მადლობა. გლაუკომაზე, ხო, გლაუკომა არის თვალში და წნევის მატება. ან თვალში წნევი, აზრი რა არის გლაუკომის? თვალში მატულობს წნევა, ან წლების განმავლობაში მიმდინარეობს ნელ-ნელა და ბოლოს აჭერს ეს წნევა ნერვს, ოპტიკურ ნერვს, მხედველობის ნერვს და ეს ნერვი ზიანდება, ბოლოს კვდება და ადამიანი შეიძლება დაბრმავდეს. ეგ არის გლაუკომა. ხო. რაც შეეხება ვარჯიშებით, ან ვარჯიშები მან წამყვანი არ არის, შეიძლება რაღაცა მინიმალური ეფექტი ქონდეს, მაგრამ ზოგადად ვარჯიშები არ მიიჩნევა გლაუკომის საწინააღმდეგო მთავარ წამყვან საშუალებად, არის წვეთები, არის ოპერაცია, შესაბამისად მისი დროული დიაგნოსტირება მნიშვნელოვანია, ანუ 40 წლის ზევით განსაკუთრებით შემოწმოს ადამიანი ხომ არ არის გლაუკომა, იგივე მნიშვნელოვანია, რომ ადამიანს ქონდეს ჯანსაღი ცხოვრების წესი, ახდენს გავლენას, წონა ახდენს გავლენას, ფიზიკური აქტივობა ახდენს გავლენას, ცირედით ახდენს დამატებითი ფაქტორები, მაგრამ მაინც ახდენს. მაგრამ ან თვალის კონკრეტული ვარჯიშები განსაკუთრებული ეფექტურობა არ აქვს. თუმცა, რაც გითხარით, არის მედიკამენტები, არის ოპერაცია, რომელიც შველის. ეს იყო ძალიან საინტერესო კომენტარი კიდე, ამიტომ გავცემ პასუხი. 60 წლის ვარ, სუნცირ 40 წელია თავს ვიღებ. არც ჩაქარი მაქვს, არც ერთი ტაბლეტი წამალი არ დამილევიაო. ძალიან კაი, ან წელიწადში 5 ლიტრა თავს ჭამო. და ძალიან კარგი ჯანმრთელობა მოყვა, ან ძალიან მაგარია, ნეტა მეც ეგეთი ჯანმრთელობა მქონდეს. ხო, ძალიან მაგარია, ძალიან მიხარია. ოღონდ, ანუ თაფს რატო უკავშირებთ, მაგას მე ვერ ხვდები. ან თქვენი ჯანმრთელობის საიდუმლო თაფლი კი არ არის. თქვენი ჯანმრთელობის საიდუმლოა, რომ ჯანმრთელი ხართ, ჯანმრთელი ადამიანი ხართ. ზუსტად აი ეგ არის, რომ მაგალითიც მაგიტომ მოგიყვანით, რომ არიან ადამიანები, რომლებიც ეწევიან და ცხოვრობენ, საერთოდ უპრობლემო ცხოვრობენ 80 წლამდე. არიან ესეთ შემთხვევები, იმდენად ჯანმრთელები არიან, რომ ეს იმას კი არნიშნავს, რომ ეწევიან და იმიტომ არიან ესეთ ჯანმრთელები. ეს იმას ნიშნავს, რომ მოწევის მიუხედავად არიან ესეთ ჯანმრთელები. ამ შემთხვევაში თაფლი და მოწევას არ ვადარებ ერთმანეთს. ეგ არის ფიქრობთ უბრალოდ მკვეთრი მაგალითი მოვიყვანე, რომ უტრირება მოახდინე, იმიტომ რომ ადვილი დასანახი იყოს, რის თქმაც მინდა. ეგ არის, რომ ანუ თაფლი ცუდი არ არის. მე ხო არ მითქვია, სამე ხო არ მითქვია, თაფლი ცუდია. მე ვთქვი, რომ თაფლს ეფექტურობა არ აქვს უმეტეს შემთხვევაში, თითქმის არაფერზე, გარდა ხვლისა და გარდა იმისა, რომ იმ ჭრილობის შეხორცებას უწყობს ხელს, ხო? და როცა ფიზიკური ტრავმაა,
მაგორზე არის ეფექტური, სხვა რაღაცებზე არის ნაკლებად ეფექტური, მაგრამ მე არ მეთქვია რომ თაფლი ცუდია. Მე მეთქვი რომ თაფლი არ არის ისეთი ეფექტური, როგორც პრომოციას უწევენ, როგორც ამბობენ რაღაც ბუნების სასწაული არ არის ეგეთი სასწაული, ხო? Da, ის რომ თქვენ ამდენი ხანია თაფლს ჭამთ, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ეს ცუდია. Ეს ნიშნავს იმას, რომ თქვენ ჯანმრთელი ხართ უბრალოდ. ხო და ან თაფლთან მისი დაკავშირება, ეს იქნება უბრალოდ ცრუ კორელაცია. Ამას ჰქვია ცრუ კორელაცია. ხო. მადლობა კიდევ ერთხელ. ნახევარი წელია მაქვს დისკომფორტს მიქმნის. ხო, ხო, აი ცინცაწარს ყურებს შვილზე და ზუსტად ეგრეა, ძალიან ძალიან დამთრგუნულად მოქმედებს ადამიანებზე ყურებში შვილი, ასე რომ მესმის სრულიად. ხო, სიმთავით გადავეყარა და მადლობა წარმატებებს გისურვებთ, ძალიან დიდი მადლობა თქვენს. წუწუნის შემთხვევაში რა ხდება? თან უაზროთ წუწუნის შემთხვევაში. ტვინის მკვებავი უნდა ხართ თუ ფსიქიკის ან შიზოფრენის ენერგო ამოიღებს, ენერგო ვამპირებს ალბათ. დაბადებიდან ერთეგვე პრობლემას ატრიალებენ წუწუნები. ხო, აი ხელის გაუნძრელათო, ძალიან დიდი პრობლემაა ეგ. მეც გეთანხმებით თქვენ, რომ ადამიანებს რატომღაც მარტივი გამოსავალი არის ხოლმე წუწუნი, სხვისკენ ხელის გაშვერა, სხვისთვის გადაბრალება და ის კი არა, რომ მაგალითად აი ეს ხა აბჯარდა იბრძოლა და უსრულებლად, ხო? იმიტომ რომ ძნელია ეგ და ის რომ იწუწუნო ადვილია, ის რომ ყველაფერი ვთქვათ დააბრალო თავრობას, დააბრალო ამერიკას, დააბრალო რუსეთს, დააბრალო წინამთავრობას, დააბრალო მეზობელს ადვილია. მე იმას კი არ ვამბობ, რომ ესენი კარგები არიან. მე იმას ვამბობ, რომ ადამიანმა თავისი, რაც შენზეა დამოკიდებული, იმას უნდა ჩადო მაქსიმალური მცდელობა. ეგ არის ყველაზე მთავარი. რომ მესმის, რა თქმა უნდა, მე შემიძლია დავიკრიფო გულზე ხელები და თქვა, რომ ყველაფერი იქნება ძალიან ცუდად და დღედაღამე მუდმივად მექნება მიზეზი, რატომაც შეიძლება ვიწუწუნო, ხო? მაგრამ ეს ჩემი არჩევანია. ჯობია ადგე იბრძოლო, რამდენადაც შეგიძლია, რაც შეგიძლია გააკეთო. შენ გარშემო შეცვალო, რაც შეგიძლია, ხო? ძალიან მნიშვნელოვანია. აი მახსენდება, ხო, ერთი ის მახსენდება რა, რომ ადრე მუშაობდი, კი არა, მუშაობა, სკოლაში ვსწავლობ ჯერ კიდე, სკოლას ვამთავრებდი ამახლოს და რაღაცა ლიფტის ის იყო რა, ლიფტიორებს უნდა დავხმარებოდი, ხო? ძალიან მოკლე რაღაცა ის პროგრამა იყო თუ რაღაცა, არ მახსოვს, სამთავრობო თუ სტუდენტი ვიყავი, მოკლედ რა მნიშვნელობა აქვს და მივედი რა და ეს ლიფტიორები იყვნენ შეკრებილები რა და ჩემნაირად იყო ეს ერთი ბიჭი კიდე, ხო? და დავლო ხელი, ესენი მუდმივად ნუ იგინებოდნენ ამ თავრობის, იმ თავრობის, აი რა ხელფასები ვარ, ამ დავლო ხელი ცოცხლ და გამოგავა იქაურობა. ჩემთვის იყო შოკი, რომ ანუ პოზიტიური გაგებით, რა თქმა უნდა, რომ ანუ აი ეგ არის ცხოვრების მიმართ დამოკიდებულებაა ის რა, რომ ანუ ცუ სიტუაციაში შეიძლება იყო ჩავარდნილი, შესაძლებელია, შეიძლება კატასტროფულ სიტუაციაში იყო, მაგრამ შენი არ შევანია რას გააკეთებ. ანუ შეიძლება იწუწუნო და გული მოიფხანო მხოლოდ და ამით დოფამინი მიიღო, შეიძლება უბრალოდ ადგე და გამოგავა იქაურობა და სიცოცხლეში იყო ან იმას ქნა. რაც შეგიძლია ის გააკეთო. რაც ანუ აქ საუბარი არ მქონდა მაინც და მაინც იმაზე, რომ ანუ ან ცოცხლიდან გამოგვაზე ან დამოკიდებულებაზეა საქმე, რომ ანუ ის ადამიანი ადგა და გააკეთა რაც შეეძლო იქ, ხო? ეგ არის. ასე რომ ძალიან ჩამჩა ეგ გულში და ეგრეა, ანუ და იმის მერე სულ ვაწყდებია ეს ადამიანს, რომ ადამიანი რომელიც ადგებიან და იბრძოლებენ და ადამიანები რომლებიც იწუწუნებენ. შემდეგი მაია მადლობა, მარინა მადლობა. შემდეგი მადლობა თქვენს. ხო, სალამი დიდი ხანია დამკვიდრებულია ქართულ ლინგვისტიკაში და მართებულ სიტყვად არის უკვე ჩასმული. კი, მეც ესე ვფიქრობ, იმიტომ რომ ან მე აი როცა თავიდან ვიწყებ ვიდეოს, გეუბნებით რომ მოგესალმებით და საერთოდ არ ფიქრობ მე რომ რაღაცა ან ირანულ ან არაბულ კულტურის იმას ვაფრქვევ, რა ქვია, არა, ესე არ ფიქრობ, იმიტომ რომ ეს უკვე ქართულის ნაწილია და რა ვიცი, არ არის წესით ეს პრობლემა. ხათუნასაც მადლობა, მარეხისაც, ომეგა 3 სულ უნდა ვსვა.
არა, არც მითქვია რომ ომეგა-3-ის უნდა სვათ, არის კვლევები იმაზე, რომ ვთქვათ 6 თვის განმავლობაში არის უსაფრთხოც და ეფექტურიც. შეიძლება მაგალითად ადამიანმა წელიწადში 6 თვე დალიოს, შესაძლებელია. 56 წლის ასაკში, რომელი ვიტამინი ჯობია ჩემთვის ომეგა-3-დან, ეს ხო სხვა ომეგა-3-ია გამოსული, მაუწყდება ყველაფერი. ხო, ომეგა-3-ები სხვადასხვა, კი. მე მაგალითად ახლა აი ამაზონიდან ვყიდულობ ხოლმე და იქ ვიცი, რომ თქვათ ამაზონის პირველ გვერდზე რაც შემხვდება ხოლმე, ისინი ყველა რაც აწერია ის არის რა. ე მთავარი მანდ ეს არის, რომ რაც აწერია ის იყოს, თორე მეტი განსხვავება მაგათ შორის არ არის. ქართულში რა ვიცი, რამე ევროპული ბრენდის იყიდეთ, თუ საქართველოში ხართ რა თქმა უნდა, ევროპული ბრენდის იყიდეთ და სავარაუდოდ იქნება ის რაც აწერია. მადლობა დიდი თედო. ხა შემდეგი. ფუტკრის რძეს ვიღებ თითქმის ყოველ წელს, თუ რა მეიცით გითხარით, დადებითიც და უარყოფითიც. ფუტკრის რძეზე ძალიან მინიმალური კვლევებია. ძალიან. არ აქვს ამას ბევრი კვლევები. შესაბამისად, აი იყო Royal Jelly, ესე ქვია, ხო? ანუ ინგლისურად არ ძახიან ხოლმე ფუტკრის რძეს, იშვიათად ძალიან. შეიძლება მაგრამ იშვიათად ეძახიან Royal Jelly-ს მაგას. რაც შეეხება კვლევებს, ან ცოტა აქ რა ეფექტურობაზე იყო, რომ აი კოგნიტურ ფუნქციებს ამჯობესებს და აი ეს შემთხვევა, როცა მაგალითად აი ეჭვი არის, შემდეგ ქვედა კომენტარიც იყო იქ და ორივეს ეს ადაგება პრინციპში ეს პასუხი, რომ სიმშინების რისკს ზრდისო და აი ეს ფუტკრის რძე შეიცავს ესტროგენებს და ეს ესტროგენები კიდე ეს არის ესტროგენ დამოკიდებული სიმშინები, რომელიც შემთხვევაში ესტროგენი სიმსივნის რისკ სიმსივნის ეს ავითარებს, ან სიმსივნის რძას უწყობს ხაზს. ანუ თეორიულად შეიძლება ფუტკრის რძემ სიმსივნის რისკი გაზარდოს, ესტროგენ დამოკიდებული სიმსივნების რისკი. ოღონდ ამაზეც არ არის კვლევები სარწმუნო, რომ თქვა, რომ აი ფუტკრის რძე სიმსივნის რისკს ზრდის, ამაზეც არ არის. ანუ ერთ-ერთი ძალიან არასაკმარისად გამოკვლეული ნივთიერებაა მოკლედ, ამიტომ მე მაგალითად ახლა ეგეთი უფრო მეტად თქვათ, რაც გამოკვლეულია იმას მივიღებდი, რომ მინდოდეს თქვათ და როცა მინდა ხოლმე ზუსტად მაგალითად ახლა თევზის კონს ვსვავ ხოლმე ტვინისთვის, ხო, იგივე აი ომეგა-3, რომ ან ის კარგად არის გამოკვლეული და ეს შეიძლება ეფექტური იყოს, მაგრამ არ არის საკმარისად გამოკვლეული. ანუ არ არის საკმარისი კვლევები უსაფრთხოებაზე, არ არის საკმარისი კვლევები ეფექტურობაზე და კი შეიძლება, მაგრამ მე მოვერიდებოდი. ხო, აი უი ქენი ტომფილა ზუსტად ქეთი, აი მაგაზე ვამბობდი ახ, რომ ფუტკრის რძე სიმსივნის პროვოცირება შეიძლება მოახდინოს მოკარი ყურიო. მაგაზე ვამბობდი ზუსტად, რომ ფუტკრის რძე არის ესტროგენის მსგავსი, ანუ ესტროგენული მოქმედება აქვს, ესტროგენ დამოკიდებული სიმსივნების რისკი შეიძლება გაზარდოს. ოღონდ ეს უფრო თეორიულად, პრაქტიკულად არ ვიცი. მე მაქვს ბეჭზე შემდეგ კითხვა, დეკოლტეს როცა ვიცვამ და თუ შეიძლება მოკვეთა, კი, არ ლიპომაზე საუბარი ზუსტად და შესაძლებელია. და აი დაუწერეს, რომ მარტივი ოპერაციაო, კი ბატონო. მიყვარს თქვენი მოსმენაო, ძალიან დიდი მადლობა. მაია. თამო, თქვენს ძალიან დიდი მადლობა. შემდეგი არის საკვებზე ისაუბრე, საკვები ომეგა და ვიტამინები, ბინობილო და მედიკამენტები, ექიმის კი ნიშნავს. ძალიან ისეთი კომენტარი, ანუ რა არის ხალხო, რა შეასაქმის, რომ აი რატო ესეთი უარყოფითი კონოტაციით, რატო უნდა გინდოდეს რომ დაწერო რაღაცა, რატო მესმის ხო, რა ვიცი, მესმის თქვენი, რომ შეიძლება გაგაბრაზდეს, ცუდი დღე გქონდათ, მაგრამ რატო უნდა გინდოდეს რომ აჰა აბა ამაზე იკლაპარაკე, თორე ამას ხო ექიმიც ნიშნავს, ჯერ ერთი ექიმიც ნიშნავს გასაგებიან, მილიონი რამე არსებობს ქვეყანაში და მსოფლიოში მილიონი რამე ხდება, მაგრამ ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ არ ვისაუბროთ იმაზე, ძალიან საინტერესო ჩავთვალე ტვინის მკვებაზე საუბარი და ამიტომ ვისაუბრე. არ მაქვს უფლება?
ასე რომ მესმის ერთ-ერთი ექიმების უმეტესობა ვიცი როგორც მუშაობს და რა განათლების პატრონიც არის და რაც ნიშნავს დიდი პაციენტი ვისცემით ზოგიერთი ექიმისგან, მაგრამ უმეტესი ექიმი არ აკმაყოფილებს იმ დონეს, რადგანაც უნდა კონდეს უმეტესობა. არიან რა თქმა უნდა ძალიან დიდებული ექიმებიც, ვინც ძალიან დიდი პატივისცემის ღირსია, მაგრამ უმეტესობა უბრალოდ არც კი იცის ბევრმა რას აკეთებს, რას ამბობს. არიან ხელობის დონეზე, აი როგორც ხელობის დონეზე იცენ მედიცინა ბევრმა, ძალიან ცუდია ეგ. ხო, ეხლა რაც შეეხება თქვენს ასეთ კომენტარს, ხო, ამიტომ საუბრობ მე, ანუ ამიტომ საუბრობ, რომ ვცდილობ, რომ ავამაღლო ცოდნა ამ საკითხებში. ანუ ამ საკითხებზე საუბარია გამოსავალი ზუსტად. საუბარი ბევრი კითხვა, ბევრი საუბარი, მსჯელობა, რომ მივიდეთ მე საუკეთესო გამოსავლამდე. ხო? ანუ გასაგებია, რომ ახლა ექიმებიც ნიშნავენ, მეც მინახია ექიმებიც, ძალიან ბევრ წამებს ნიშნავენ და მეც მიმუშავე ამ სფეროში. მიმუშავე ორივე მხრიდან თან, ანუ მიმუშავე კლინიკაშიც, მიმუშავია ფარმაცევტულშიც. ორივე მხრიდან მიმუშავე და ვიცი როგორ მუშაობს ძალიან კარგად ეს სისტემა შიგნიდან. ასე რომ და როცა საუბრობ, მაგალითად იგივე თქვა ტვინის მკვება, საუბრობ იმიტომ, რომ თქვენ სწორი არჩევანი გააკეთოთ. იმიტომ კი არა, რომ თქვა ექიმმა რაღაცა დაგინიშნოთ და მიიღოთ პირდაპირ, უკრიტიკოთ მაშინ, როცა შეიძლება საერთოდ არ ჭირდებოდეს ადამიანს, მაშინ როცა იმასაც არ მომფრო, არის დაავადებები, რომელსაც რასაც დაგინიშნავს ექიმი, უნდა მიიღო ყველა შემთხვევაში. მაგრამ ხა ქართულ მედიცინაში ის როგორ ხდება, ეგეც ბევრმა ძალიან კარგად იცით, ხო, რომ ან როგორ ინიშნება წამლები, რამდენი წამლები ინიშნება და ბევრჯერ ისეთები ინიშნება საერთოდ, რა საერთოდ არის საჭირო, ეგეც იცით, ხო, და რა ვიცი ხა, ეს არის ინდივიდუალურად ადამიანის გადასაწყვეტი. რა თქმა უნდა, კიდე ერთხელ ვამბობ, რომ არიან ექიმები, არიან პროფესიონალები ისეთები, რომლებიც მართლა ზუსტად ნიშნავენ იმ წამლებს, რა საჭიროა, ზუსტად მოქმედებენ, ესეთებიც არიან, მაგრამ შედარებით იშვიათია, თუმცა არიან. ხო, საკვებს რაც შეეხება, საკვებსაც ვისაუბრებ. საკვებს ძალიან ბევრი ვიდეო მაქვს, ანუ 6 წელია, ანუ 10 წელზე მეტია ზოგადად ამ არხს ვაკეთებ, მაგრამ 6 წელი აი რაც აქტიურად ვიღებ ვიდეოებს. მაქვს ძალიან ბევრი ვიდეოები საკვებზეც, ანუ ის ვთქვათ, რომ თქვენ არ გინახიათ, ანიშას რა არ მაქვს, ხო? ან მაქვს ვიდეოები ზუსტად იგივე, ანუ რა არის ტვინისთვის კარგი და გეტყვით კიდევაც, ვთქვათ, თხილეულობა ძალიან კარგია, მაღალი მინერალების შემცველობა აქვს, ვიტამინების შემცველობა აქვს. მაგალითად ნიკოზი ძალიან კარგია, იმიტომ რომ ომეგა 3 შემცველობა აქვს. ავოკადო ძალიან კარგია, ზეითუნის ზეთი ძალიან კარგია, ზეთისხილი ძალიან კარგია. აი ესენი ტვინისთვის ძალიან კარგი. ხო, შემდეგ. მეც ახლა ხანს გავხდი ნინოსაც, მადლობა ნატოსაც, მადლობა თქვენი გამოწერიო. სამი თვე მაქვს ფეხის ტკივილი, მხოლოდ უკანა მხარეს მეშინია სიარულს, როცა ნაბიჯს დგამ ბლოკას. ხო, ანთიაქარია სავარაუდოდ, გადავიღე მითხრას ხერხემაზე, პრობლემა მკურნალობა ძირითადად გამაყუჩებლებს ვიკეთებ ნემსების სახით, თუ არსებობს რამე სხვა. ხო, ანთიაქარია როგორ ჩანს და ეს თიაქარი, როცა ბლოკ ხერხემის თიაქარი, ან მალა რო გამოდის, აწვება ნერვს რო აწვება, შემდეგ ეს ტკივილი გადაეცემა მთელ ფეხში. კი ბატონო, რა შეიძლება, ხო, ძირითადად მკურნალობას გამოყუჩებლებია ზოგადად, მაგრამ თუ კი ანუ ესე ძალიან მოქმედებს თქვენი ცხოვრების ხარისხზე, მაშინ შეიძლება ოპერაცია, ანუ ოპერაცია გაითვალისწინოს, რომ შესაძლებელია, და ასევე ფიზიოთერაპიები. ფიზიოთერაპიებიც მნიშვნელოვანია. შეიძლება ჯერ ფიზიოთერაპიებით სადოთ, მაგალითად თუ არ იქნება ეფექტური, მერე ოპერაცია. თუმცა ფიზიოთერაპიებს დიდ შემთხვევაში აქვს მნიშვნელოვანი გამოჯობესება. ნივთიერების ცვლის მოშლამ არ შეიძლება გამოიწვიოს ლიპომა. ნივთიერების ცვლის მოშლა, კი ბატონო, ოღონ ძალიან ფართო საუბარ, ან ძალიან ფართო დებულებაა ნივთიერების ცვლის მოშლა, შეგვიძლია დავარქვათ
ძალიან ბევრ მდგომარეობას, ასე რომ ან ზუსტი მიზეზი ჯერ ერთი ლიპომის ცნობილი არ არის და მეორეც ეს ერთი კიდე ანუ აი თუ ვიტყვით მაგალითად ნივთიერებათაცვლის მოსლას, აი რომელი ნივთიერებათაცვლის მოსლა მაგალითად ამ შემთხვევაში, ან რა ზეა საუბარი, ხო? ან შესაძლებელია, ოღონდ კონკრეტულად მაშინ კონკრეტული რამე უნდა დავასახელოთ, ხო? თორე ან რაღაცა ჰიპოთეტური ნივთიერებისთვის მოსლა თუ რაღაცა გამოიწვია და ჩვენ იმაზე ინფორმაცია არ გვაქვს რა, რომელი ნივთიერებისთვის მოსლამ გამოიწვია, მაშინ მაგაზე საუბარსაც აზრი არ აქვს, ხო? ან მიზე შედეგობრივია თუ არა დაცული. მაგრამ ცნობილი არ არის, ანუ რო ვთქვათ, რომ რაღაცა კონკრეტულად აი ვთქვათ, რომ ნივთიერებისთვის მოსლა არის, ვთქვათ, D ვიტამინის ნაკლებობაც არის. D ვიტამინის ცვლის მოსლა ვთქვათ და ან კალციუმის, ან მაგნიუმის, ან ვთქვათ K ვიტამინის, ხო? ასეთი არ არის ცნობილი და ანუ დანარჩენი თეორიულად შესაძლებელია, მაგრამ არ ვიცი. ჩემთვის ცნობილი არ არის და არც კვლევებში არსად არ წერია, რომ რაღაც კონკრეტული ნივთიერების ცვლის მოსლა იწვევს დიპომას. შეიძლება მოვიდეს რო და დადგინდეს, რომ არის, არ ვიცი. დიფტერიაზე აცრის შემდეგ განვითარდა მენინგიტი 1-დან 7 თვის ასაკში, შემდეგ დაბრმავდა, მერე კი თავის თაღუდგა, მაგრამ ძალიან მცირე ოდენობით. ახლა 18-19 წლის იქნება და მარჯვენა თვალიდან პლუს 1 და მარცხენიდან პლუს 1 ნახევარს ხედავს. ფაქტიურად ორივე თვალის ნერვი მკვდარი აქვს, ვერაფრით ვერ აღუდგება, თუნდაც რამდენიმე პროცენტით. პირველ რიგში საკმაოდ რთული შემთხვევა, ხო, ეს დიფტერიის მერე მენინგიტი, აი ექსტრემალურად იშვიათი რაღაცაა, უსომოდ იშვიათი, ძალიან ცუდია რა თქმა უნდა ეს. შემდეგი, რაც შეეხება აღდგენას, ზოგადად ნერვი როცა ზიანდება, ძალიან აქვს უნარი, რომ ცოტათი აღდგეს, მაგრამ ანუ ოპტიკური ნერვი სავარაუდოდ დაზიანებული და ძალიან მცირე პროცენტით შეიძლება აღდგეს, დიდი პროცენტით არა. მაგრამ აქ არის მაგალითად stem cell therapy, არის ღეროვანი უჯრედების თერაპია, აი მაგას უნდა ადევნოთ თვალი. მან საკმაოდ დიდი გარღვევები ხდება და მიუხედავად იმისა, რომ ჯერ ადრეულ სტადიებზე აი კვლევები და ჯერჯერობით აპრობირებული არ არის ეგ მკურნალობა, დიდი გარღვევები არის მან. შესაძლებელია, სრულიად შესაძლებელია, რომ აი ცოტა ხანში მაგნერვის აღდგენა გახდეს შესაძლებელი. შესაძლებელია. ასე რომ ადევნეთ თვალყური, აი stem cell therapy-ს, და შეიძლება მნიშვნელოვანი გარღვევა მოხდეს საკმაოდ მალე. ასე რომ, თუმცა ამ მომენტისთვის არ არსებობს რამე კონკრეტული, რითი შეიძლება რომ ნერვი აღადგინო. ხო, შემდეგი. კისრის ოსტეოქონდროზე იყო და გავეცი პასუხი. ნინო, მადლობა. ხათო, თქვენც მადლობა. შემდეგი. ხო, გავაქართულოთ სნეკი. ამერიდან ერქვა სნეკ უსნავი. ხო, აი რატომ მოყვა ამ სნეკის გამოყენება, ამ ყველაფერს ვერ მივხვდი, მაგრამ მოყვა, ხო, რაღაც ანუ სასუსნავი რაღაცა ცოტა სხვანაირია, ღერს სნეკი სხვა რაღაცა. ხო, კი, მეტანა. შემდეგი. მადლობა ძალიან, ნანა, რუსოსაც მადლობა. ხო, აი იმ კომენტარს ვერ მივხვდი სიმართლე რომ გითხრათ. რომ ეს დღეს ყველა პროფესორია აი ინექსი. რას გულისხმობ მართლა ვერ მივხვდი. რა ვიცი, დღეს ყველა პროფესორია რა ვქვია. არ ვიცი, ხო. თუ იმას გულისხმობ ზოგადად ქართველების დამოკიდებულებას, რომ ყველას ყველაფერზე აქვს პრეტენზია, არ ვიცი. ხო, თუ ჩემს მიმართ იყო ნათქვამი ორაზროვნად და დამცინავად, მაშინ ვერ დაგეთანხმებით, იმიტომ რომ ჯერ ერთი რავი, რა ნათქვამია, დღეს ყველა პროფესორია ვერ მივხვდი საერთოდ და მეორეც ეს ერთი კიდე, რა ვიცი, იმაზე მაქვს თუ არა პრეტენზია, რომ ცოდნა მაქვს, მაქვს კიდე, მექნება კიდევაც, იმიტომ რომ მე ვიცი ვინ ვარ და რას ვაკეთებ და რამდენი ხანია ვაკეთებ და თუნდაც აი კიდე ერთხელ გეუბნებით, რომ რა ვიცი,
ჩემი დღე შედგება დაახლოებით 7-8 საათი კითხვისგან, მედიცინის კითხვისგან. თითქმის მედიცინის კითხვის გარდა არც არ ვაკეთებ, ხო და ეს და ეს ხდება წლებია უკვე, ხო და რა თქმა უნდა, ჩემი არცოდნა უკიდე განვა, მაგრამ იმაზე მაქვს პრეტენზია, რომ სწორი აქცენტების დასმა შემიძლია მედიცინაში. ხო. ამაზე მაქვს პრეტენზია. ხო და რა ვიცი, ეს 200-როვანი საუბარი რატო არის ეს? მაგარი ტიპობა ვერ ხვდები. ანა მადლობა. ხო, აი მეც მანდვარ და მადლობა მოკლედ გეთანხმებით ორივე ხელით. ხო, ანუ რომ აი როგორ და მიწერა ხოლმე რომ ეს მოგესალმებით ნუ ამბობ და არაბულია და რაღაც რატო ხო და გეთანხმებით მოკლედ. მაქს ყურებში ხმაური, ჩანჩქერის ხმას მაგონებს კი ბატონო. ასე ვნებ თუ ვერ ხვდები ორივე ყურში მაგ, არ ვიციო, გაიხარეთ მაგმა კი ბატონო. აი ზუსტად ეგ არის კი ბატონო, რომ მაგაზე მოგ საუბარი და რისი გაკეთება შეგიძლია ვიდეოშიც მაქვს მაგაზე საუბარი. ვიტამინი D აწიო მოკლედ, მაგრამ მაინც ჩამოდის კვებით. მსმენია მაგნეზიუმი თუ დაბალია, ვიტამინი D ვერ იწოვება. ან რა არის მიზეზი, რომ მუდმივად დაბალია D ვიტამინი? ბევრ რამე შეიძლება იყოს მიზეზი, მათ შორის მალაბსორბცია, ან ნაწლავური მდგომარეობა, შეიძლება გახიზიანებული ნაწლავის სინდრომი. ხო, კიდე რა არის? ფუტკრის მტვარზე რა სიტყვით? დინდგელზე არ ძერა. ხო. კი ბატონო. ეგ ის რომ მაგალითად მალაბსორბციამ შეიძლება გამოიწვიოს D ვიტამინის ნაკლებობა, შესაძლებელია. D ვიტამინი მითუმეტეს თუ D ვიტამინი რა, D ვიტამინი წარმოიქმნება მზეზე რო გადიხართ. თუ კი მაგალითად მზეზე საკმარის რაოდენობით დროს არ ატარებს ადამიანი D ვიტამინის დეფიციტი რო ქონდეს, ეს ბუნებრივია. ამიტომ რაღაც დროში ერთხელ D ვიტამინი რო მიიღოს ადამიანმა, ესეც ბუნებრივია. მაგნიუმი თუ ბოსტნეულს და ხილს ჭამთ, მაგალითად ბანანს თუ ჭამთ დღეში ერთს, მაგნიუმის დეფიციტი ვერ ექნება ადამიანს და ხილს და ბოსტნეულს ნორმალურად მიერთმევთ მაგნიუმის დეფიციტს არ გექნებათ, თუმცა მაგნიუმს პირდაპირი ის არ აქვს, რა ქვია, გამოსავალი D ვიტამინის შეწოვაზე. D ვიტამინის შეწოვისთვის უფრო მნიშვნელოვანია ცხიმში ხნადი არის და ცხიმთან ერთად იწოვება და ყოველთვის ესე მიიღება D ვიტამინი, როცა მიიღება როგორც წესი. შესაბამისად მოკლედ მინერალების დეფიციტი არ აქვს, თუმცა მინერალების დეფიციტმა თავის მხრივ ზოგადად მალაბსორბცია შეიძლება შეუწყონ ხელი. ეს კი ბატონო, არა პირდაპირ, კი პირდაპირ არა. ხო, შესაბამისად, ანუ რაღაც დროში ერთხელ უნდა მიიღოთ ეგაა გამოსავალი. და ხო, ქვით იყო კომენტარი, რომ ექიმმა მითხრა, რომ ეს უნდა მიიღო. ხო, კი ბატონო, აი ფარისებრის პრობლემა მაქვსო, შესაძლებელია, კი შესაძლებელია ფარისებრ ახლო ჯირკვლის განსაკუთრებით თუ არის, რომელიც კალციუმის ცვლადია პასუხისგებელი, მისმა დარღვევამ შესაძლებელია კი ბატონო. ზოგ შემთხვევაში ვკითხეთ, ფარისებული ამოჭრილი აქვს, ეს ჯირკვალიც იჭრება და მითუმეტეს მნიშვნელოვანი D ვიტამინის მიღება. ფუტკრის რძეზე ან დინდგელზე? ნუ ფუტკრის რძეზე ვთქვი, დინდგელზე რაც შეეხება, ჯობია ამაზე გავაკეთო ცალკე ვიდეოები, რომ კვლევები არის ბევრი სანახავი მან. ამიტომ ფუტკრის მტვერი დინდგელი ამას მოვინიშნავ და გავაკეთებ ცალკე ვიდეოს. შემდეგი, მადლობა, respect და ძალიან მადლობა. ნოტროპინი არის ტვინის უჯრედების მკვებავი და ხელს უწყობს მეხსიერებას. ყველაზე კარგი წინის კითხვა, გეთანხმები წინის კითხვაში, სრულია, ძალიან კარგია. ოქსიბრალზე რა სიტყვა? ოქსიბრალი აი ეგეთი ერთ-ერთი ეგეთია, რომელიც სისხლძარღვების გაფართოებას უწყობს ხელს, მაგრამ ცოტა კვდავები აქვს. ამიტომ
დიდად ვერ ვიტყვი რომ ეფექტურია, იმიტომ რომ არ ვიცით ეფექტური არის თუ არა საკმარისად. თეორიულად ცოტა კვლევები აქვს რომ სადღაც ეფექტურობა გამოვალინა, თუმცა არა გვაქვს საკმარისი კვლევები იმისთვის რომ თქვათ რამდენად ეფექტურია. კი ბატონო, შემდეგი ხშირი საქონლის ღვიძლის მიღება უკუჩვენება ხო არა აქვსო? აი ძალიან კაი კითხვა, მადლობა. ღვიძლი არის ძალიან კარგი საშუალება, ძალიან კარგი წყაროა ვიტამინები, ძალიან კაი წყაროა B ვიტამინის, უზარმაზარი რაოდენობის შეიცავს ვიტამინებს, მაგალითად A ვიტამინის, რკინის, მაგრამ ხშირი მიღება ზუსტად რომ არ არის კარგი, ზუსტად. იგივე რკინის დაგროვებას იწვევს, რა ძალიან ცუდია. რკინა იწვევს ოქსიდაციურ სტრესს მთელ ორგანიზმში და იწვევს აი უჯრედების გადაგვარებას, ეხმარება, ასე რომ ბევრი რკინა სულაც არ არის კარგი. ანუ ძალიან მარტივია, ქალების უმეტესობას რკინის ნაკლებობა აქვს და ქალების უმეტესობა ბევრად დიდხანს სიცოცხლეს ვიდრე კაცები. შესაბამისად, ანუ რკინის ნაკლებობა რო კატასტროფა იყოს ორგანიზმისთვის, ის აისახებოდა სიცოცხლის ხანგრძლივობაზე. ასე რომ რკინის ნაკლებობა დიდი ძალიან რაღაცა დიდი საშინელება არა ორგანიზმისთვის, მაგრამ მეტობა უფრო საშინელებაა. ასე რომ ხშირი მიღება არასასურველი, თუ ანუ ნორმალი არის ამ დროს კითხვა იქნება, ხო, ნორმალი დაახლოებით 250 გრამი კვირაში, ანუ კვირაში ერთხელ რო ჭამო რა, კვირაში ერთხელ კარგად რო ჭამო. ეგა ზოგ 100-დან 250 გრამამდე. გაჩნია ადამიანს, მე მაგალითად ბევრს ჭამდა, ბევრი ჭამა მიყვარს და მე 250 შევჭამ სიამონებით, მაგრამ ზოგია რომ თქვა 100-ზე მეც ვერ შეჭამს. ხო, მადლობა ინგა, მადლობა მედეა. შემდეგი მადლობა ნემოც, ნემო. კი ბატონო, თქვენც მადლობა. ჰასაფა უწერია, არ ვიცი. დარეჯანსაც დიდი მადლობა. შემდეგი რუსუდანსაც. ხო, შემდეგი იყო, ხო, შებერლობაზე იყო და აი შებერლობაზე მაქვს ვიდეო. თქვენს დიდი მადლობა, მოკლედ შებერლობაზე მაქვს სრული ვიდეო და აი აქ ლინკიც არის და ვისაც შეგიძლია, ვისაც გაქვს სრული შეგიძლია ნახოთ. ხო, ომეგა 3-ის მიღება არის დღეში ერთხელ მიიღება დაახლოებით 6 თვე საშუალოდ. აი გა ომეგა 3-ის მიღება დიდად მნიშვნელობა არა აქვს, ანუ კვებამდე, კვების როს თუ კვების შემდეგ დიდი მნიშვნელობა არა აქვს, თუმცა ხშირად იღებენ ხოლმე კვებამდე. ხო, მე მესმის თქვენ ძილის აპონაზე საუბარი და აი მწუნალობაც არის, წონაში კლება ძალიან მნიშვნელოვანია მანდ. დიდი მადლობა ვოლკ, ეს თქვენს ამ ბოლხანებში ძალიან ხშირად გვხვდება თქვენი კომენტარები და ხედავ რომ აქტიური მაყურებელი ხართ და მადლობა ხათუნასაც, მადლობა მარინასაც, მადლობა რუსუდანსაც, ძალიან დიდი მადლობა, მოკლედ დაგიფასდეთ შრომა და ძალიან დიდი მადლობა. ხო, ირინაც და აი კახა, ხო, აქვს ეს კითხვა რომ არტერიები აქვს 60% შევიწროებული, რას გვირჩევთ ვის მიმართოთ? ესე იგი არტერიების შევიწროება, პერიფერიულ არტერიული დაავადება ყველაზე მაღალი ალბათობით, ყველაზე მაღალი ალბათობით. ერთი მოწევას თავისდანებება, მეორე არის ქოლესტერინის საწინამდებო პრეპარატები, მესამე არის ფიზიკური აქტივობა, რისკი გაკეთება შეიძლება და ნუ წნევა თუ არის, წნევა უნდა იყოს წონაში დარეგულირებული და წონაში კლება თუ ჭარბი წონა ანგიოლოგს, იმისთვის რომ ანგიოლოგს უნდა მიმართოთ, იმისთვის რომ სხვა დაავადებები, ათეროსკლეროზი შეიძლება, არტერიოსკლეროზი შეიძლება იყოს და სხვა დაავადებები შეიძლება იყოს, უნდა დადგინდეს უბრალოდ რა არის, მაგრამ როგორც წესი პერიფერიული არტერიული დაავადება თქვენას ცამოთ. ხო, ისე ამ ბუასეზე ცალკე გავაკეთებ და გითხარით. ხო, და ეს არის პრინციპი. ხო, ის არის რომ ან 16 წელს ვარ და ყურებში შვილი მაქვს, ხო, ნუ მნიშვნელოვანია ის გამო გაქვს შვილი, თუ ხმამაღალ მუსიკას უსმენთ მაგალითად ეგ სასწრაფოდ უნდა შეწყვიტოთ, თუ ალერგიის გამოა და მაგალითად სინუსიტი გაწუხებს, ცხვირის დახშობა, მაგ პრობლემას უნდა მიხედოთ პირველ რიგში. თუ ისე სხვა მხრივ ყველაფერი ყველაფრით ჯამთი გაქვს, რამე ჩივილი არა გაქვს და
ეგ დაგემართათ, მაშინ განსაკუთრებულს ვერაფერს ვერ იზამთ. სონგარი და ომეგა 3 ერთი და იგივეა. სოლგარს გულისხმობთ ალბათ თქვენ, თუ სოლგარს და ომეგა 3-ს გულისხმობთ, არა, უბრალოდ სოლგარი ბრენდი, ანუ კომპანია, რომელიც აწარმოებს მედიკამენტებს და ეს ომეგა 3 არის უკვე ნივთიერება. შემდეგი ომეგა 3-ზე გითხარით და ან დოზირებაზე, ანუ 250-დან 2-3 გრამამდე უსაფრთხოა რა, ანუ ადამიანი თვითონ ირჩევს რამდენი უნდა მიიღოს. ხო, დიდი მადლობა თქვენს, მაია, დიდი მადლობა. თაფლიარის მარკეტინგული ხრიკია. ხო, ნაწილობრივ ეგრეა კი. ბევიტა და აი მართლა უბრალოდ ახლა დავიღალე ნამდვილად, მანა უპასუხებ ამ ერთ კითხვასაც და B3 ვიტამინი რამდენად ეხმარება თვალს კატარაქტის და გლავკომის ასაცილებლად, ეს კითხვა. B3 ვიტამინი ეხმარება B3-ს გულისხმობ თუ D3-ს გულისხმობ? ან B3-ს ეხმარება, D3-ს ეხმარება ორივე. რაღაც დოზით, მცირედით, არა პირდაპირ, მაგრამ ორივე ეხმარება. არა ფრთი იმშობა საათს, რომელსაც ესა. ხო, და აი მასაც უპასუხებ, კაი, კეტოგენური კვების დროს, ესე იგი ინსულინი იყოს დაბალი და ასე შემდეგ, ანუ საბოლოო ჯამში რომელი ჯობია ჯანმრთელობისთვის, ამ დღეში ერთხელ ყובה თუ კეტოგენური დიეტა. სრულიად თქვენი ასარჩევია, კეტოგენური დიეტა ძალიან კაია დიაბეტის და ინსულინისთვის. დღეში ერთხელ ყובה თუ გააკონტროლებთ, რომ იმ დღეში ერთხელ ძალიან ბევრი არ ჭამოთ, ეგეც კარგია, ასე რომ თქვენ დაირჩიოთ. ორივე ძალიან კაია, უბრალოდ აი ამას დღეში ერთხელ ყובה ძალიან დიდი თვით დისციპლინა ჭირდება, ეგ უნდა იცოდეთ. თუ ყובהსთან დაკავშირებული ყვებით ქცევასთან დაკავშირებული პრობლემები გაქვთ, მაშინ აი დღეში ერთხელ ყובהს, შიმშილობებს უნდა მოერიდოთ, იმიტომ რომ ან მე თვითონ ვაკეთებ და მეც კი ძალიან მიჭირს ის რომ თავი ვაკონტროლო, ბევრი არ ჭამო, როცა ვჭამ. ასე რომ თუ ეგეთი პრობლემები გაქვთ, მაშინ ძალიან ფრთხილად უნდა იყოთ მაგასთან და თუ თქვენი თავი სრულიად იმედი გაქვთ, მაშინ ორივე ძალიან კარგია. დიდი მადლობა რუსუდან, მოკლედ დახვეწილი ახსნა იყო და მადლობა. ეგეთ მაგაზე კარგს ვერაფერს ვერ მოვისმენ, ასე რომ ძალიან დიდი მადლობა. სასარგებლო იყო და მადლობაო. თქვენ ძალიან დიდი მადლობა, მოკლედ. ხო, ეს იყო პრინციპში რისი თქმა წმინდოდა, მადლობა რომ მისმენდით. მართლა არ მაგმეტის თავი, მაგრამ მე მგონი აღარც დარჩა უმეტესად ციციესაც მადლობა, უმეტესად გავეცი ყველას პასუხი რაც იყო. მოკლედ, აბა თქვენიცით, თუ მოგწონთ ჩემი ვიდეოები და ლაიქეთ, არხით გამოწერეთ, დიდი მადლობა.